Ας άρει άρει έτερση. Κίσμεντ. Κάμερ του είπατε μου και σαν να πείτε. Κρίστιαν Ντάγκλασσα. Ναι, με ενδιαφέρει σε εμδεγγύ. Ξήρατε κάμι κύρα σας εγώ το είπα σίτα. Ξήρατε αρισα ούπαρα είμαι ζερό, μου κουτέλη. Πήρτα πήρα σε βιτκοί, τσότα შეიძლება ესე უხეშად მითქოს, მე არ მინდა განჯაში რომ ჩამომართვას უმე, რომ მგდელი არ უნდა იყოს მატერიალურად ძალიან მდიდარი. მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება, თუ როგორი უნდა იყოს მგდელი და როგორი უნდა მოიქცეს ისე, რომ არ გამოიწვიოს მან საზოგადოების აღშფოთება და გაღიზიანება. მე რა თქმა უნდა მაქვს შენ მოსაზრება ამის შესახებ, მაგრამ უბრალოდ მაინტერესებდა თუ არ დამზარდებით იქნებ თქვენი მოსაზრებას თქვას და რა თქმა უნდა მე გაგცემთ პასუხს. თქვენი აზრით საინტერესოა ჩვენთვის. ალო. თქვენი შეხედულებით მე ვთვლი რომ მგდელი არის ღვთისწინაშე პირველ რიგში პასუხისმგებელი და ისიც ჩვეულებრივი ადამიანია რომელსაც აქვს საჭიროებები თავისი როგორც ყველა სხვა ადამიანს, მაგრამ თვლი რომ არ უნდა იყოს ის გამაღიზიანებელი ჩვეულებრივი ადამიანისთვის, მაგრამ თუ თქვათ ღვთისაგან არის კურთხეული ეს ადამიანი და ეწევა მუდმივ ქველმოქმედებას და მისთვის მნიშვნელობა არ აქვს იმ თანხას რაც მას გააჩნია და მხოლოდ და მხოლოდ გასცემს, მაშინ უღალმა აკურთხოს, მაგრამ თუ ის ადამიანი დადის სიტყვაზე ვიძახი ისეთი ჯიპებით როგორიც არის Land Cruiser 200 ან თუნდაც რამე სხვა და მუდმივად ესეთ რაღაცეებში ჩანს, ხო? იწვევს გარკვეული ტიპის გაღიზიანებას. ბუნებრივია. როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე ვარ და მაინტერესებს პოზიცია. თქვენი კარგია ეს თუ არ არის კარგი და რა შეიძლება რა აი. რა თქმა უნდა, არ არის კარგი. ხო, შეიძლება ხო ვიღაცა რეგითი ადამიანი მოქალაქე გაღიზიანდეს ამით. ხო და უბრალოდ მინდა და თქვენი მოსაზრება გამოგვა. დიდი მადლობა. მადლობა. ხო, თუ რაღაცა არასწორად დავსვით. არ პირიქით, ძალიან საინტერესო თემა შეეხეთ. და გეთანხმებით იმ წარმოთქმულ აზრთან მიმართებაში, რაც თქვენ გააჟღერეთ, ფაქტიურად მეც იგივეს ვიტყვი, შეუძლებელია მე სხვა პასუხი ვთქვა, მაგრამ რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ იმით არ შემოვიფარგლები პასუხის დროს, რომ ვეთანხმები ჩვენს ტელემაყურებელს, არამედ ჩემ აზრსაც ვიტყვი. როდესაც ჩვენ სახელდებულნი ვართ მამად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუ როგორ შეიძლება ვიყო მე мама, მაშინ როდესაც ვარ 29 წლის და მაშინ როდესაც მრავალი ადამიანი არის ჩემი მშობლის ასაკის მქონე და მრავალი აღმემატება თავისი ცხოვრებისეული გამოცდილებით და თავისი ასაკით თუნდაც და გნებოთ სულიერ გამოცდილებითაც. აი ეს სახელდება мамат, мама იაკობი ან мама გიორგი პირობითად თქვათ. ნიშნავს უდიდეს პასუხისმგებლობას. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მოწოდებულნი ვართ მამობრიობისაკენ, მამობისაკენ და რომ თითოეულ ადამიანში, მე რა თქმა უნდა ხა იდეალზე ვსაუბრობ, თითოეულ ადამიანში უნდა ვხედავდეთ პოტენციურ სულიერ შვილს, ანუ უნდა ვიქცეოდეთ მსგავსად მამისა. არ უნდა ვიყო დამაბრკოლებელნი მათთან მიმართებაში. მე მინდა ერთი პატარა გადახვევა გავაკეთო. როდესაც დაბადების წიგნში არის ნახსენები, რომ აბრაამისა და მისი ძმის წულის ლოტის პირუტყვი და ფარა, ანუ ცხვარძროხა, მეტისმეტად გარდაემატა სიმრავლით და როდესაც ნახეს, რომ მათი სახლი კაცები და მწყემსები საძოვრებს ვეღარ იყოფთნენ და დაპირისპირებაც კი იყო მათ შორის, მაშინ აბრაამი მიმართავს ლოტს, რომ თუკი შენ წახვალ მარჯვნივ, მე წავალ მარცხნივ და თუკი შენ წახვალ მარცხნივ, მე წავალ მარჯვნივ. ეს ხდება იმის გამო, რომ როგორც ერთ-ერთ ეგზეგეტიკაში ჩვენ ვკითხულობთ, აი ეს დაპირისპირება არ გადაზრდილიყო თავად აი ამ ადამიანებს შორის, ანუ აბრაამსა და ლოტს შორის და ჩვენ ვიცით, რომ როდესაც აბრაამი გამოდის ეგვიპტიდან, მას მოყვება აგარი, მისი მხევალი ქარი, მაგრამ არა მხოლოდ აგარი, არამედ სხვა მრავალი ადამიანი, მრავალი ყმა და მრავალი ყმა ქალი და ყმა კაცი, რაც ნიშნავს იმას, რომ მრავალი დაემოწაფა მის მიერ ქადაგებულ ერთ ღმერთს
და რეალურად მას ყავდა მრავალი სულიერი შვილი, პირობითად თუ იტყვით. იმის გამო, რომ ეს დაპრკოლება და ეს დაპირისპირება აბრაამისა და ლოტის არ ყოფილიყო ლოდ შებრკოლებისა, ანუ მრევლის დამაბრკოლებელი, ამის გამო ორი ნათესავი, ბიძა და ძმის წული განეყოფა ერთმანეთს. მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი მოტივაციით, რომ არ დააბრკოლონ მათზე მინდობილი ადამიანები, პირობითად თუ ვიტყვით მრევლის წევრები. ასევე მინდა დაუბრუნდა იმ ხსენებულ სიტყვას, რომ ჩვენი პირობითი სახელდება მამად, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და შეუძლებელია შვილი ნაგავში ეძებდეს საკვებს და მამა დადიოდეს ძვირადღირებული მანქანით. და ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ დედაქალაქში თუნდაც ცენტრალურ უბნებში იქნება საბურთალო თუ სხვამე, ძირითადად საბურთალოზე მიწევს მოძრაობა და ამის მაგალითი მრავალჯერ მინახავს, რომ მრავალი ადამიანი იქნება ეს ადრე დილა თუ მოგვიანებით წუხრი, ანუ საღამო ხანი ეძებს ნაგავში, ნაგავსაყრელზე საკვებს. და მე მინდა ვთქვა, რომ მრავალი ლაზარე გვყავს ჩვენ დედაქალაქში, ის ლაზარე, რომელიც სახარებაში არის უწყებული მდიდრისა და ლაზარეს იგავში. და თუ ჩვენ დავაკვირდებით რეალურად მართლაც ლაზარეები არიან ეს ადამიანები, ისევე როგორც გული უთქუმოდა, ანუ ისევე როგორც ენატრებოდა ლაზარეს მისი ბატონის მაგიდიდან გადმოყრილი ნამცეცების აღება, ასევე გული უთქვამს მათ. და ნახეთ, როგორი სიტყვებია ნახსენები და როგორ აქ მთაწმინდელს ნათაგმნის სახარებაში და ქუ ეძვრებოდა, ანუ უკიდურეს სიღატაკეში იყო ლაზარე და ძაღლნიცა ლოშნიდეს. და მართლაც მე რამდენჯერაც მინახავს ამგვარი ადამიანი, თუნდაც ჩვენ თანამედროვე სინამდვილეში დედაქალაქში ადამიანი, რომელიც ნაგავსაყრელიდან ეძებს საჭმელს, მათაც მრავალი ძაღლი დაყვება თან. და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, კიდევ ერთხელ ხაზი ესმევა იმ გარემოებას, რომ მართლაც ლაზარეები გვყავს ჩვენ დედაქალაქში. და ხომ არ ვართ ჩვენ ის მდიდრები, თუნდაც სასულიერო პირები, რომლებიც ნამეტნავი აი ამ კეთილდღეობით განვიშვებით მაშინ, როდესაც ჩვენი შვილები ლაზარეს მდგომარეობაში არიან. რა თქმა უნდა, როდესაც ამგვარი მოცემულობა გვაქვს ჩვენ სოციუმში, დამაბრკოლებელი გარემოება ეს და ფორმალური ხდება ჩვენი მამობა, ჩვენი პირობითად სახელდება მამად, ამით ბრკოლდება კიდევაც მრევლის წევრები. და აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ საჭიროებისამებრ უნდა ყავდეს, გნებავთ მაღალი გამავლობის მანქანა, ეგრეთ წოდებული ჯიპი ან სხვა რაიმე ტრანსპორტი, მაგრამ მნიშვნელობა აქ რამდენად არის შეფასებული, ეს ხომ არ არის ეს ფუფუნების საგანი, ხომ არ არის ეს თამოწონების საგანი. და როდესაც ამგვარი სოციალური ფონი არსებობს, კიდევ ერთხელ ვამბობ და მრავალი ადამიანის, არა ერთი, არამედ მრავალი ადამიანი მინახავს პირადად მე და თითოეულ თქვენთაგანს გვინახია, მაშინ როდესაც ჩვენი თანამემამულეები და ჩვენი თანამოძმეები არც თუ ისე დალხენილები არიან სოციალურ და მატერიალურ კუთხეს გულისხმობ და ჩვენ ერის მამები, სასულიერო პირები არ ვართ აი ამ მდგომარეობაში და სხვაობს ჩვენი შესაძლებლობა მათი შესაძლებლობისგან, რა თქმა უნდა, კითხვის ნიშანი ჩნდება. ამიტომაც ფაქტიურად ჩვენ მღდლობის ცუდ პოპულარიზაციას ვახდენთ. ამიტომაც ძალიან ბევრი შემდგარი ადამიანი მოეშურა ეკლესიას და განსაკუთრებით მამაკაცები, მაშინ როდესაც მათ სურთ კლირიკალურ დაში გაწევრიანება, ანუ გულისხმობ უჩდება ცურული ნათეობისა, ანუ სტიქაროსნობისა, იმიტომ რომ ეს ძალიან ადვილია და უფრო ძნელია, სხვა კლირიკალური საფეხური გნებავთ წიგნის მკითხველობა, იმიტომ რომ ეს უფრო მეტ ინტელექტუალურ რესურსს მოითხოვს და უფრო მეტ ღვაწლს. და შემდგომ ამისა ითხოვენ დახასიათება სასულიერო სემინარი აკადემიაში, უჩდებათ ამბიცია იმისა, რომ ისინი შეიძლება გახდნენ მოძღვარნი სხვათა. და სინამდვილეში ეს არც მეტი არც ნაკლები გადის მერკანტილურ მოსაზრებაზე, ამ ქვეყნიურ მოსაზრებაზე, რომ
მათაც ჰქონდათ ამ ქვეყნიური კეთილდღეობა, მაგრამ სინამდვილეში, თუნდაც სემინარი აკადემიაში უნდა გავაკეთოთ ჩვენ აქცენტები იმაზე და ჩვენ სამრევლოებში თუ რა არის რეალური მღდლობა და რას გვაუწყებს ჩვენ პავლე მოციქული ამასთან დაკავშირებით, ვიდრე აქა ჟამადმდე ქშიისა და წყურისა და შიშველ ვარ და ვიქენჩნებით და განუსვენებელ ვარ და ვშვრებით, აი ეს არის მოციქულის მდგომარეობა და ეს არის ყველა სასულიერო პირის ნამდვილი ქრისტეს მიერი მღდლის ხვედრი და ქშიისა და წყურისა და შიშველ ვარ და ვიქენჩნებით და განუსვენებელ და ვშვრებით. ანუ ნაკლებობა აქვთ ტანსაცმლის, ნაკლებობა აქვთ საზრდელის, არ აქვთ დრო მოსვენებისა და აი ამ გადახლილ მდგომარეობაში და რეჟიმში არის მოციქული, როგორც გვაუწყებს და ვართ ნასახურ მოაქამდე და ჩვენ გინებულნი ვართ ხოლო თქვენ დიდებულნი, ჩვენ უძლურნი ვართ ხოლო თქვენ ძლიერნი. რეალურად აი ამ გზას ირჩევს ყოველი ეს ადამიანი, მაგრამ სახეზე გვაქვს რა, სხვა სინამდვილე, სხვა კეთილდღეობა, სხვა კომფორტი. ბუნებრივია, რომ დაცემული ბუნების მქონე ადამიანს მედროვეს და შეუმდგარს, უჩდება სურვილი სასულიერო პირობისა. ამიტომ ეს ძალიან მძიმე თემა, მტკივნეული თემა და მე გეთანხმებით აბსოლუტურად, სრულად გეთანხმებით იმაში, რაც თქვენ თქვით, მაგრამ ერთიც უნდა აღინიშნოს, რომ სასულიერო პირი ოდნავ ყოველთვის გამოირჩეოდა მისი სოციალური მდგომარეობით სხვა დანარჩენი ადამიანებისგან. მაგალითად, თუკი ყველა ადამიანს არ შეეძლო ფორტეპიანო შეეძინა, შესაძლოა მღვდლიშვილს ჰქონოდა ფორტეპიანო, იმიტომ რომ არ ვიცი ეს ღვთისგან ეძლეოდა თუ როგორ იყო, რა მექანიზმით ხდებოდა ყოველივე ეს. ფაქტია, რომ ამგვარი მდგომარეობა იყო სასულიერო პირთა შორის და ეს იყო ერთ-ერთი მდგომარეობა მათი. მაგრამ რა თქმა უნდა, იმ პერიოდში, როდესაც არიდევნებოდა ეკლესია და რა თქმა უნდა არიდევნებოდა სასულიერო პირები, მაგრამ როდესაც სასულიერო პირების დევნა, როდესაც სასულიერო პირების დევნა იწყებოდა და თუნდაც გასაბჭოების პერიოდში მოხდა, რა თქმა უნდა უკიდურეს მდგომარეობაში აღმოჩნდა სასულიერო პირები. ასე რომ იცით, ისე მინდა ერთი რამ თქვა, რომ თუ კი ქრისტეს მღვდელი ქრისტესთვის მოღვაწეობს, ეს ნიშნავს იმას, რომ სასუფეველს ეძიებს და არა მარტო ქრისტეს მღვდელი, არამედ ნებისმიერი ქრისტიანი ქრისტესგან ისმე შემდეგ სიტყვებს: უპირველესად ეძიებდეთ სასუფეველსა, ცათასა და სიმართლესა მისსა და მერმე ყოველი შეგეძინოს თქვენ. და რა თქმა უნდა, ამაში გარკვეულწილად მატერიალური მდგომარეობა, ის, რასაც ჩვენ ძილის წინალოცვებში ვკითხულობთ, საცხოვრებელი თხოვაც იგულისხმება, მაგრამ თუ როგორ და რა მექანიზმით ახერხებს ზოგიერთი სასულიერო პირი ფუფუნების საგნების შეძენას და სულიერი მამაშვილობის ბატონყმობად გადაქცევას, ამას მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არც ვიცი ეს მექანიზმი და არც მინდა რომ ვიცოდე. სამწუხაროდ, ჩვენ ეს ხსენებული თემა ფაქტიურად ვერ განვიხილეთ საქმე მოციქულთა მეშვიდე თავი და როგორც მაუწყეს მე უკვე გადაცემი დასრულების დროა, მეორე ჩართვა ამით სრულდება, მე დროებით აგემშვიდობებით შემდეგ